მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენაზე სეზონის ბოლო პრემიერა გაიმართა. სპექტაკლის სახელწოდებით „იქ სადაც ჩემი სახლია“ ადგილობრივმა მსახიობებმა წარმოადგინეს. კომედიური ჟანრის სცენარში მრავალშვილიანი ოჯახის ყოველდღიური ცხოვრება და მათი პრობლემებია წარმოდგენილი. მოქმედება ერთოთახიან ფინაში ვითარდება, სადაც ხუთი განსხვავებული ხასიათისა და მისწრაფებების მქონე ახალგაზრდა, ოჯახის მარჩენალი დედა და ბებია, რომელსაც მეხსიერების პრობლემა აქვს, მჭიდრო ცხოვრობენ. მათ შემთხვევით ნაშოვნი მილიონი გამდიდრების საშუალებას აძლევს, თუმცა სიხარული ნაადრევი აღმოჩნდა. ლალი კეკელიძის პიესა „იქ სადაც ჩემი სახლია“ მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენაზე რეჟისორმა კახა გოგიძემ დადგა. მასში გარდა პროფესიონალებისა საკუთარი შესაძლებლობები მოყვარულმა მსახიობმაც გამოავლინა. სპექტაკლით „მესხეთის დასმა“ ამ ეტაპზე სეზონი დახურა. ისინი მუშაობას სექტემბრის თვიდან განაახლებენ. მესხეთის თეატრში ვარ, უკვე მეორე სეზონია. მეუღლე იყო მოწვევით, როგორც მსახიობი. და მანამდე თამაშობდი ისე მასიურ სცენებში და არაფერი სერიოზული და ეს ჩემთვის თამამად ვიტყვი, რომ არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი როლი. მაგრამ როგორც კი სცენაზე გავედი, მივხვდი, რომ არ იყო არაფერი სანერვიულო და თავისთავად წავიდა ყველანაირი დაძაბულობა. ბოლო სპექტაკლი იყო ჩვენი თეატრის ამ სეზონში და გვინდოდა, რომ რაღაცნაირად ლამაზად დაგვეგირგვინებინა და კომედია გავაკეთე და მე ვთვლი, რომ დამაყურებლის რეაქციებიდანაც ჩანდა, რომ ძალიან კარგი სპექტაკლი და ლამაზი სპექტაკლი გამოვიდა. თითქოს ყოველდღიურობას ასახავს ერთი კონკრეტული ოჯახის, მაგრამ მე ისე ვითარდება მოვლენები, რომ თლად ყოველდღე ესე არ ხდება. ეს არ არის კომიკური, უფრო რაღაც დრამა. მაგრამ მე ცოტა კომიკურში გადავიტანე. ცოტა კი არა, კარგად კომიკურში გადავიტანე, იმიტომ რომ სიტუაციაა ძალიან კომიკური რა. ყოველ შემთხვევაში მე ესე დავინახე, შეიძლება ვიღაც სხვა რეჟისორმა სხვანაირად გააკეთოს, მე როგორც დავინახე ისე გავაკეთე. არა, როგორ მეტოქსა შენ ოჯახში რეკავს ეს 1000 ფერზე გადამხტარი მოხდა და